Дезинформация, როგორც გამოწვევა, კრიტიკული აზროვნების განვითარება სკოლებში. Კომუნიკაციების კომისია და ევროკავშირი ერთობლივი პროექტის ფარგლებში დეზინფორმაციის წინააღმდეგ პედაგოგების გადამზადებას იწყებს. სამი თვის განმავლობაში სწავლება ევროკავშირის დაფინანსებით და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით, საჯარო სკოლებისა და პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების 500-მდე მასწავლებელს ჩაუტარდება. Тренинგები გამართება ეთნიკური უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებშიც. მოხარული ვარ, რომ შეგვიძლია საქართველოსიც დაუჭიროთ მხარი ასეთივე ინიციატივებს, მათ შორის მასწავლებლების შარტვით, ახალი ინსტრუმენტების დანერგვისა და სწავლებით, რაც ხელ შეუწყობს ახალგაზრდებში კრიტიკული აზროვნების განვითარებას. ნება მომეცით ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო კომუნიკაციების კომისიას და ექსპერტებს ამ ტრენინგ მოდელის მომზადებისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ თქვენთვისაც საინტერესო და სასარგებლო იქნება. კომუნიკაციების კომისია ევროკავშირთან ერთად ახორციელებს ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. ეს გახლავთ დეზინფორმაცია, როგორც გამოწვევა კრიტიკული აზროვნების განვითარება განათლებაში. შემუშავდა ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი მოდული, მე ვიტყოდი განსხვავებული სახელმძღვანელო. ძალიან მიხარია, რომ დავიწყეთ ტრენინგები საქართველოს პედაგოგებისთვის. ტრენინგი მოიცავს ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის ინფორმაციით მანიპულაციის საკითხები, როგორ შეიძლება გავანკლავდეთ ამ ტიპის ინფორმაციას. ეს რამდენიმე საინტერესო ინსტრუმენტს განვიხილავთ, რომელთაც მასწავლებლები შეიძლება დაუპირისპირდნენ ამ ტიპის ინფორმაციას. ეს არის ის ძირითადი საკითხები, რომელიც მათ დაეხმარება შემდგომ სასწავლო პროცესში გადაიტანონ მოსწავლეებთან.